ბიჭო, აი ძმობას გაფიცებ, აი ამი არახი თუ ინთამაშობს ჩემი, აი რევოლვერით რატო უნდა ითამაშო, გაფიცებ ყველაფერს, ოზა დიგლი არსებობს, ჰა? აუ, ეგ შენ არიცი ბიჭო, თამაში თორე როიცოდე მაგარი იარაღია ძაა. რა არ ვიცი ბიჭო, თამაში ერთი წლის მერე ისვრის, როცა უმიზნებ. წამო, აბოცადოთ ბიჭო. წამო, წამო. ვიდეო სპონსორია ყველასათვის ცნობილი CSGO ფასტი, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. გადახვალთ აღწერაში მოცემულ ლინკზე, გაივლით ავტორიზაციას და უფასო დაგერიცხებათ 1 დოლარი. შემდეგ კი შეძლებთ ითამაშოთ სხვადასხვა მოვუდები, როგორც ხედავთ ამ საიტზე ისინი ძალიან ბევრია. ეხა კი მე ვითამაშებ სლოტებს და იმედი მაქვს გამიმართლებს. ჯანდავა, სლოტებში სამწუხაროდ მაინდამაინც არ გამიმართლა, ახლა რულეტკაში ვწდი. ამჟამად გამიმართლა და ბალანსი აუწიე. საიტის ლინკი იქნება აღწერაში და თქვენ შეძლებთ ასე 1 დოლარით თამაშს. კაროჩე მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ იმას, რა ქვია, CSGO-ს რევოლვერებით. ეხა პროსტა ისა ვარმაპია და დიგლი ამომიგდო რა. და ირაკლია ჩვენთან ერთად. ხო. გამარჯობა მეგობრებო. კლედ მეგობრებო, არ დაგავწყდ და ლაიქოთ ვიდეო, არხი გამოიწეროთ. ზარის ღილაკი გააქტიუროთ, დავაი რევოლვერი. ცხოვრებაში პირველად ვიჭიროს პირველ რაუნდში რევოლვერი, უნამუსოვი. კაროჩე, ისევ ტრეინი ამოვიდა, წინაზეც ტრეინი იყო. ერთი გავარტყი, ლოუ იქნება. ვახ გამილაგა. არა, გამადო. 21 დავაკე. მოღლა ყოფილა, 21 დააკელი? ო. მე 62 დავაკელი. ე, აყოლა ხალხა. Let's go. Echo back. Echo ხო. შემდეგში რევოლვერი რო ვიყიდოთ. ისევ. ოლე კიდე მე ვარ. წავედით, კაროჩე. დავაი, აბა რა სიზავს ირაკლი? ირაკლი მეინშია. ერთი მოკლა. დავაი, ეხა რა სიზავს? ხლეში სიზავს სტრაქში და გამოუპიკავს დიგლიანი. კაროჩე რა, მეგობრებო. აი რევოლვერი. ჰა? Crosshair garaşe revolveri. თუ გინდათ მეგობრებო, ეგეთი ვიდეო თუ გინდათ არ გამოვა. 63 ბიჭო, რა პონტია? ტო, 1 კილი დააკეთე. აგარი არა გესროლად. Original sapper, final. წავიდა აბა. წავიდა. ავიდა. არანაირი არაფერი. ერთი მოკალი. ოპა, გიშები ვართ. 4-1 ხო არაო? M4 ქონა და რატომღაც არ მესწოლა, არ ვიცი. იმ უთხარი და დაუწერო Go Only Revolver 2. თქო და ესო დამწერა. Thanks. ბაილის მოკლი. ერთს გავარტყი, კონშია. გავაფეთქე ბიჭო. ხა დაუფ მეცვესროლი. ა! მე მონაცოცხალი იყავ. რა დავადე? რა დავადე? გრანატა შემომიგდო. ჯიგარმა. ორივე ხარ, მან ნუნდი. მაიცა. Plantau. Plantau. А, მოვიდა. ვერ გამარტყავ ერთ ერთი. Ара, შენი 71 დავაკელი. 71 დავაკელი. Гранеди შეუგდე. Эй, кай. Саго. რა თქვია? აბა. წავიდა. დაიყიდე. უი! დამავიწყდა. აი დანით თამაში. ვინმე თუ დავჭეხე რევოლვერს ავიღებ. ბრონი ვიყიდე, გადაობ ჩემი რა, რასისულელებ ხენი. ა! რა გამადო. რევოლვერი ჩემი გდია, სატო თმა და ვიცე. ჰიი.
მაიც მოდან იარაღი არ მქონდა წარმოიდგინე იარაღი არ მქონდა და მარტო დანით თამაშობდი მოვიგე ჩემი ვაიმე რა იყო ბიჭო თამშუ ხედავ თავიდან რომ მეუბნებ ნუბი ხარ ნუბი ხარ ხო თქვი ეგრე ხო თქვი არა ე აბა ალეხა სად არის ფლეში შეკლიავ გავა წავიდა სმოუკი ეხა ქართველები რო იყვნენ რო დაგვაფარო ა ერთი მოკდა ერთი ლოვა დაი ნეიდი არა სკაუტი თავ საღო კაია კაია ბიჭო 6-5 ხო არაა შემთხვევით ა ლოვა ლოვა ტრეინის უკანა ვა არა გაწოა კალაშნიკოვიანი რეგვენის როლა რო არ იცის ბიჭო ორივე კალაშა ქონა ბრატ ბაზარი არა რამდენი რამდენია 6-7 აუ 8 რო ამაინც დასრულდეს ბიჭო რა ეპიკობა იქნება ე კალაშა გადააგდე და შეინახე შემდეგი რა იდით რაუნდი აიცა გადავაგე შემდეგ რაუნდში ვიპოვით აბარა კი ეგარი საღო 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 კაი იყო კაი ახლში არის ახლში არის თამაში ხარ ახლში ისა მარჯვენათი გაუსპამე ხოლმე წითელი ტრეინი ელექტრიკი გამოვიდა. მოკალი? ჩვენია, ჩვენი. ერთი გათყვა. ერთი გათყვა. ეგარი. ბიჭო, საღო. ჩაიკუზე ინვალიდ ხო არ? გამოვიდნე? არა, არა, მარა, იყო, იყავი, კაცო. იქნებ შორტიდან გამოვიდეს და. ერთი გათყვი. გავარტყი ერთი უკვე. აჰა, ერთი ერთი დაკლებული აქვს 72. არ დამჩიკეთ. არც მარჯვნივა. არა, საიდი, საიდი, საიდი. ეგა. შენია. ნეიდი გააკ? არა. ხო, აი მე რა ოპი ტაქტიკა, ეგ მანდრო ჩაჯდები რა. ვიცი, აუ ეხა სკაუტი არ გაგუჩითონ. წამო დაიგი. ერთს მე გავარტყავ, ერთ შენ, ერთს მე გავარტყავ, ერთ შენ და მოვიგეთ რა. ოდიაბა. მეცა. არა, შენ აგერდადექი ამ კუთხეში და მე აგერდავდგები და მაქინდან გაპიკებ მე აქეთქო. ბაზარია. ეს მოვიგი და აგდეს. სად არის ბიჭო? დიო. გავარტყი, მოკალი. მოდი, მოდი, მოდი. ერთი მოკდა. აუ, რა გიში ტაქტიკაა, ბიჭო. ო, პროსტა მინუსებში. ესე უნდა სიმონ პარკუ. ო, რა კარგად. რა უკენი როჟას ნეტა გენახა. აკა აკა შორტი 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 ვერ გავარტყი აუ ოჰო გას მიკეთებ ბიჭო რატომ იყვირი ხარ ჰა რატომ იყვირი ხარ აი მე მოკლედ მეგობრებო დღევანდელი თუ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ დატოვეთ ლაიქი, არხი გამოიწერეთ და აღწერაში როლინკია ერთხელ მაინც გადადით ძალიან კაი იქნება რა და ირაკლის დაგემშვიდობებათ ეხა იმედი მაქვს ახვამდის მეგობრებო ახვამდის მეგობრებო დამთავრდა ვიდეო